Balas bonduri salami megobrebo, dres mogiqobit rogor gavxseni sashaurme. Probleme sashaurme ki era, fit shaurme, sadats kholt jansaghi shaurmebi tsxveba. Qabeshvit. Dres mogiqobit riskan gasqovdeba fit shaurma sva shaurmebiskan. Ra etapebi gamoviaret rom akamde misuliqavit, ikhilavt momentebs gaxnis tghidan sadats bevri tsnobili saxe ikneba da ratkma unda, shaurmis chamis challenge sadats proteini gavatamashe. ეს რას ნიშნავს? ანუ ჩვენი შაურმა რო შეჭამოთ, ანუ კოსმოსში გაფრინდებით, ანუ იმის გამინდოდა. მე რა თქმა უნდა, კაპიტან ბონდოჯიო ფიტმენი საერთოდ ჯანსაღი მუცელში, ჯანსაღი შაურმა. აა ეს არის ჩვენი მენიუ, დიდი პატარა სტანდარტული შაურმა, სასმელები და პროტეინის კოქტეილები. მოდით ახლა შევუკეთოთ შაურმა და გავსინჯოთ დავტესტოთ. მე მინდა ერთი პატარა შაურმა. ხახვისთან ერთად ეს გარეშე. ა სპატაშოვის ჩვენ შაურმაში სტაფილოც შედის, რაც ძალიან ჯანსაღ და ფრეშ გემოსადლებს. კათმით, კათმით. ჩვენ ჯერჯერობით ღორიც გვაქვს, მაგრამ ფიქრობთ შეიძლება საქონელი დავამატოთ, რა. უფრო ჯანსაღი გმინდა გავაკეთოთ. თუმცა აი ღორი არის მაქსიმალურად ცხიმ გამოღებული, ანუ სტეიკები. აი ჩვენი ზომების მოვიდნენ, დღეს არის მესამე გახსნა მეგობრებო, მესამე დღე. როგორ გაიგეთ რომ ფიჩ შაურმა გაიხსნა? TikTok-ით? ო, აი ნახეთ მეგობრებო, TikTok-ი როგორ კარგად მუშაობს. კარგი, შევკვეთით. ჩვენ კი გადავედით სხვა საქმეზე. პირველი რაზეც გავამახვილეთ ყურადღება, ეს არის დანადგარები. ჩვენ ვიყენებთ უშუალოდ ელექტრო დანადგარებს და არა გაზის. რა განსხვავება? წარმოიდგინეთ მეგობრებო, რომ ხორცი მთელი დღის განმავლობაში გაზზე ტრიალებს. წარმოიდგინეთ რამდენ ნიტროგლიცერინებს შეიცავს. ამიტომ ჩემი აზრით გაზზე დამზადებული შაურმა არის არა ჯანსაღი. ამიტომ ჩვენ ვიყენებთ ელექტრო დანადგარებს. მეორე, რა თქმა უნდა, ჩვენ არ ვიყენებთ კეტჩუპს და მაიონეზს. ვეთ მაიონეზში არის 87% ცხიმი. ამიტომ ჩვენ ვამზადებთ საკუთარ სოუსს, რომელიც მზადდება არაგისა და ერთგული ჯოგურტის ბაზაზე. და რა თქმა უნდა, გემოებს ჩვენით ვამატებთ და ანუ კონსისტენცია გამოდის როგორც მაიონეზს. თან გემრიელია ძალიან, ანუ ყოველას მოეწონა ვინც გასინჯა, თქო რომ ამ თითქმის მაიონეზგან არ გასხავდება რა. ჯებო ჩემგან საჩუქრად, პროტეინის კოქტეილი. აგონ ძალიან არ დაიკუნთოთ. შეგერვათ. ფიჩ შაურმის იდეა, სადღაც 3 წლის წინ გამიჩნდა. ამ იდეის განხორციელება დაიწყე, სადღაც 6 თვის წინ, 9 წელი გავიდა. ყველაფერი ასეთი მარტივი არ ყოფილა, როგორც მეგონა, მაგრამ საბოლოო ჯამში, აუ ეს ყველაფერი გამოვიარე, ბევრი გამოცდილებაც მივიღე. ახლა მე თავისუფლად შემიძლია შევიდე და თვითონ მოამზადო შაურმა, თვითონ შემიძლია მოამზადო ფრი, თვითონ შემიძლია სალაროსთანაც ვიდგე და გავატარო რა. თელი სტრუქტურა უკვე ზეპირად ვისწავლე. ახლა კი მეგობრებო, ყველა საინტერესო, გადავერთვებით გახსნის დღეს. ვინც მოვიდა? მოკლედ გახსნაზე 2 საათი დავაგვიანე. გახსმა 2 საათი აკეთეკინ მატარა ქალაქში. ყოველთვის რატომ ხას ეგრე ხდება, როცა ჩვენთვის მნიშვნელოვანი დღეა. მივიღე ბევრი მოლოცვები და საჩუქრები ახლო მეგობრებისგან. გაიხსნა შამპანიური და წავიდა გუგუნი. ამასობაში ბაშია ჩუკიც გაიჩიტა და ყველაზე დიდი შაურმა მივარტვით. რაღაც ძალიან გემრიელი შაურმაა შეგვიდა. ბონდო საიდუმლო შაურმა. 10-დან 10. ძალიან გემრიელი. კიჩოთ მოდი. რადგან ძალიან გადაღლილი და უძინარი ვიყავი, დასალევი მალევე მომეკიდა. ადამიანს რო რაღაც ეუბნები? და გზნობდი რა სიყვარულს, აი შეგზნება უნდა იყოს თქვენში. თუ ეს შეგზნება თქვენში არ არის, ვერავის ვერაფერს ვერ დააიღებს. სიყვარული წეს სიყვარულს. მეგობრობა იწევს მეგობრობას. სამყარო იწევს ამ ყველაფერს. დაიმახსოვროთ ეს. წებს სალამ. ნახოთ აბა. ნახოთ აბა. დავაგემო, მე ხო ის გულწრფელად გეტყვით, ვარგა თუ არა. ერთი მინუსი რაც არ მოიწა, აი რაღაცას ჰქონდა ოდერა მეტი მარინა და რას ვერ ეკუთვნის. შემდეგი უძველესი ჯიოფიტმენური ჰიტი შევასრულეთ. პროტეინი. ქიმია. ჩადოსნური ფრილია. ეთქედალე დაიკუნთები. ოქედალე იპოტენტი გახდები. პროტეინი. ქიმია. ჩადოსნური ფრილია. მეგობრებო, ერთი რაღაც არ დაგავიწყდეთ, ვიდეო ძალიან აქეთ და ჯოფიტნისის არხი გადაიწყეთ. მაგარი შაურმა. Thank you.
ამასობაში მოსაღამოვდა. შაურმები ლიწინ-ლიწინით მიდიოდა. რა თქმა უნდა, პატარა მეგობრებიც გვესტუმრენ და ყველანაირად ვცდილობდი მათ გართობას. შემდგომ გადავწყვიტე რამე ჩელენჯი მომეწყო და ყველა გამვლენს შევთავაზე მიიღო მონაწილეობა. პრიზი კი, რა თქმა უნდა, 1 კილო პროტეინი იყო. შეგროვდა 6 კაცი და 6 ფიტ შაურმა მოვიდა მაგიდასთან. ვნახოთ აბა რომელი მათგანი ყველაზე სტრაფი ან ყველაზე მშიერია. 3 2 1 წავიდა. დათო დღეს მოვიდა ფიჩ შაურმაში არა იმიტომ რომ გასიჯო შაურმა, არამედ იმიტომ რომ ეს გამარჯვებული. აი მომეწონა ყველა კარი კონკურენცია და მიწია. ჩვენ საბოლოო ჯამში დღევანდელი დღეს მომეწონა და შავმა ძალიან მიგებია და წარმოთებას ისურვებთ ამ ობიექტზე კონკრეტულად და კიდევ ბევრი ობიექტი გაგეცნობთ. ასე ამოიწურა ფიჩ შაურმის გახსნის დღე. იმედია ყველა კმაყოფილია და ვინც გვესტუმრა, მადლობას ვუხდი. რა თქმა უნდა, ამაზე გაჩერებას არ ვაპირებთ, რადგან გემოებს ყოველი დღე დავხვეწავთ. დიდ მადლობას ვუხდი ასევე ფიჩ შაურმის გუნდს მხარდაჭერისთვის. თქვენ კი მეგობრებო, აუცილებლად გვესტუმრეთ საბურთალოს ფილიალში, ბახტიონის 11 ანომერში. ან შეგიძლიათ გამოიძახოთ სახლში ვოლტიდან გლოვოთი. ყველას ბონდური ნახვამდის. ძალიან კაია და თუ კიდე უფრო ისაა, გაუმჯობესებენ, ათსაც დაიმსახურებს რა.